Spецoperația Poniçala și narcodanashaulis braldebit dakabulia ori peri amogabuli narcoticuli sashvalebbi Ana Barataşvili imqopeba adgilze dilidan isaqlab qiya etershi isaobrabs. Ana gismodeba. Diaxlisa, Poniçalashi specoperația uqve datsruebulia Gogebashvilis kuchaze, თუმცა sagamodzieba mokmendebebi am dromde მიმდინარეობს. Specoperatsiis შედეგად დაკავებულია 2 ადამიანი, ისინი ჩვენი ინფორმაციით არიან ძმები, ეს ერთ-ერთი არის 22 წლის, მეორე კი სავარაუდოდ 20 წლის. Ისინი როგორც მეზობლები ამბობენ, სამშენებლო სამუშაოებში იყვნენ ჩართულები. Ჩვენთან კომენტარი გააკეთა კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის უფროსმა, როგორც ის საუბარში ამბობს, ამ კონკრეტულ ადგილას აი ამ კონკრეტული სახლიდან რომელიც ახლა ჩემს უკან ჩანს დააკავეს ორი პირი, თუმცა დღეს მთელი ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობდა სპეცოპერაციები და საგამოძიებო მოქმედებები და დაკავებულია დღეს 10-ზე მეტი ადამიანი. Როგორც ის ასევე ამბობს, ამ კონკრეტული სახლიდან ამოღებულია დიდი ოდენობით ნარკოტიკული სხვადასხვა საშუალებები და ასევე რეალიზებული თანხა. Დღეს მთელი საქართველოს მასშტაბით მიმდინარეობს ღონისძიებები თბილისში, ბათუმში და სხვადასხვა ქალაქებში დაკავებულია 10-ზე მეტი ნარკოდამნაშავე და რეალიზატორი. ჩხრეკის შედეგად ამოღებულია სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალებები დიდი რაოდენობით და ასევე რეალიზაციის შედეგად მიღებული თანხა. ეს ადამიანები ახდენდნენ ქვეყანაში ნარკოტიკების შემოტანას სხვადასხვა გზებით, არიან დაკავებული როგორც საქართველოს, ასევე უკრაინის, ყაზახეთის და რუსეთის მოქალაქეები. გამოძიება მიმდინარეობს 260 მუხლით. ეს ადამიანები არიან დაკავებული მოსამართლის განჩინების საფუძველზე. არსებობს ასევე ფარული ვიდეო ჩანაწერები და ყველა ის მტკიცებულება, რაც ხდის საფუძველს მათ დასაკავებლად. როგორც გითხარით, სპეცოპერაცია ფონიჭალაში გოგებაშვილის ქუჩაზე დასრულებულია, თუმცა მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები. სავარაუდოდ დაკავებულები უკვე არიან წინასწარი დაკავების იზოლატორში გადაყვანილები. გამოძიება 260 მუხლით მიმდინარეობს და დღეს ასევე საქართველოში 10-ზე მეტი პირი დააკავეს. ისინი როგორც საქართველოს, ასევე ყაზახეთის, რუსეთის და უკრაინის მოქალაქეები არიან. მადლობა ანა, ანა ბარათაშვილი იყო პირდაპირ ეთერში.